Zura Japaridze, Girchi Medi, Tavis Suplevis, liderii romeli care s-au aflat pe Pirateri, Batona Zura Tavis, Kotnika Guaramia Sakmit, da, principii, Telies Intriga, Holdas Rulde, Bede Gavi Gept, Zina Morbedi, Šets, Tomas Danešaus, Kaizija, Repstuara, Meore, Instanții, Sasamartlo. Ne-am dulat Igo, Europele, Bisim Tavari, Mothona, Politicuri, Marsa Giule, Bista Sruleba, Magram, Ocneba, Sakutar Sadam Šelo, Berget, Sisum, Telizari, Tečedeba, Molodinze, Mesmis, Roma, Hladzalian, Tulia, Saubari, Magram, Tkerisi, Molodini, Gakut. Molodinam de șemile este, mă rog, politicul Marța Giule Bizgarda, tormet puncti la țară, ce-am mânat toale, Eurocomisii smir, s-a catăusit dat genilii, romeli și s-a sulebelian, tormet puncti, eteti puncti, aris, tau isupali, da, pluralistului media garemo, coranaș, da, am puncta în Martebași, Brusași, îi da pe Rahsenebel, Nica Guaramia Sakmes, și se vede vorba de Rahsenebel, s-a poziția lui Arhebis, Plobelebis, Tina Amdegaț, a se vei are aghzului și să-mi arăți sacmă, dar și să-mi arăți sacmă, dar este problema. Te pe tabi geunevere, este punctul magic, oare ce ați arăți acolo, este tipis probleme, pse hedave, amito marto, politicul Marța Giule Bazar, sau bari, medii, stau spre bisacit, a se vei mișelovania, internet pulci arida, nu este tipis zezi, sau tot egeți knebari, zgamot, am status momol, se zbolo să se armocțeme. Ce hebe molodin, sa me negativul molodin, imac, rogor sacande, Ola comentarii ați gândit că trebuie mai ceva să se mată procesul ăsta. Negativul molodin, imac, imitoro, ეს ხალხი ესე უყურებს ესეთ რაღაცებს, ოცნებას გულისხმობ და ივანიშვილსაც თუ ისინი გამოუშვებენ გვარამიას, ეს იქნება რაღაცა მათი მხრიდან დათმობა და სისუსტის ჩვენება და დამაზიანებელი იქნება საერთო ჯამში და ამიტომ ისინი ამას არ გააკეთებენ. ჩემს და არ იზამენ. როგორ ფიქრობთ აი ამ შემთხვევაში უპირატესია ქართული ოცნების ვიწრო პარტიული ძალაუფლება და მართლობაში დარჩენა თუ საქართველოს ევროპული პერსპექტივა, იმიტომ რომ ამ 12 პუნქტიან გეგმაზე თითოეულ პუნქტზე გადის საქართველოს ევროინტეგრაცია და ერთი პუნქტი არ შევასრულე, მაგრამ მეორე ნაწილობრივ შევასრულე. ასეთი არ არის დათქმა თქვენ თავადვე თქვით ბრიუსელიდან დაბრუნების შემდგომ, რომ არის ძალიან კაფიო გზავნილი, რომ ყველაფერი უნდა შესრულდეს. Ei, tormenta, tormenta, eu n-aș fi ok, Bruxelles și Cuitres, o ertetă strategie romesă, cartul lui Sneman Mimartau, s-a resis ro, Iva Čaros, Tkoasro, Aira, Sami Punkti Ševasrule, Huti Punkti Xașia, Kide Dana Čeni Punkti bi Nenele Dajic, Reba da ihnem Čagui Tolode, Mokte Status, Sita Cuitres, Oara, tormenta, Punkti, eu n-aș fi sules, tormenta, tormenta, Ive. Am intuit Oara, Tkoi Cuitres, Ačeh, Reba, Ega, Čine, Visi Gad Musahedan, Am Hachis Gad Musahedan, Visi Gad de facto, Helis Fluvaši Arian, Am Osavali Certilidon, Tauri Mizani, Ari Zalau, Prebiši, Načuneva, Nebismeric Zid. Nebismeric Zid. Ola prezent am sole biaria. Amitom matuis la acest nebismeri scoa interese bie cum de bareba amert interes. Ho, amitom mat armac molodini optimisturi. Tu nu zau neahote ca armi de zama pesimisturi, ce ande dar rahat șanse bie, bet arse bie obstrui griari, o să mă gram. Nu cei molodini are ru am hax la mestuț art. Anu ese ni are, nadam e nevi romne, psați, nu vei sa controlul bine hanțu și zala oprebis hola certista, zala unde arse vode, sacet romelic matamas da atmobine, tu vei da atmobine, zali tu vei da atmobine, ori da inahe zala romelic mat art. Cine ar fi dat mai bine arariand. Nu s-a putut horoge, jurubi te gătiți la către să arari. Talian s-a interesat, visit visgis, cartul iot sneba mizan mimartulat, visit haus. Ეს არის ძალიან აშკარა რაზეგადის ახლა ჩვენი ხელისუფლების პოლიტიკა, ეს არის ივანიშვილის დაცვა. დეოლიგარქიზაცია არის ერთ-ერთი მთავარი მოთხოვნა 12 პუნქტში შემავალი ერთ-ერთი მთავარი კომპონენტი, რომელიც არის სავალდებულო შესასრულებელი ხასიათის. სხვადასხვა პარლამენტში ეს პროცესი გუშინ დაიწყო, ჩვენ მოვისმინეთ მომხსენებელი ოხანაშვილის სიტყვა, ვისზე გავრცელდება კანონი. პირდაპირ ამბობენ ისინი, რომ ივანიშვილზე არ გავრცელდება, მაგრამ ამბობენ, რომ ის პირობითად გავრცელდება კეზერაშვილზე. ვიდრე კანონი მიიღება, აი ასეთი პირდაპირი განაცხადი სახელებზე და გვარებზე. Ამდენად მიზნად შეწონილია და მე მახსოვს თქვენ თქვით რომ ეს არ არის პარლამენტი, ეს არის შაპიტო. მას შემდგომ რაც ნახეთ ჩვენ, მოვლენათა ის გაგრძელება, აი გუშინ რაც დაიწყო, რასაც ქვია დეოლიგარქიზაციის კანონი. გაგიმძაფრთა თუ არა ეს მოსაზრება და აი რა შთაბეჭდილება გრჩებათ, ახლა რა ხდება საკანონმდებლო? არა, ეგ მოსაროდნელი იყო, როცა დაიდო კანონ პროექტი, მაშინ მე ვნახე და გასაგები იყო, რომ ეს არ ეხებოდა ივანიშვილს, ძალიან ახლაც ჩანდა, მათ შორის გასაგები იყო, რომ ეს ხო თარგმანი უკრაინულიდან. ეს კანონი არის დაწერილი უკრაინის კონკრეტული მოცემულობისთვის და მორგებული იყო უკრაინის კონკრეტულ რეალობაზე. იქ მთავარი ამბავი რა არის? დეფინირება იმისა, ვინ არის ოლიგარქი და უკრაინაში ოლიგარქები იყვნენ ადამიანები, რომლებსაც ჰქონდათ ბევრი ფული, მაგრამ და ამისა ჰქონდათ თითქმის ან მონოპოლისტური მდგომარეობა გარკვეულ სფეროში, მაგალითად რაღაც სიტყვაზე არ ვიცი, მეტალის გადამამუშავებელი სფერო იყო ვიღაც ერთი ოლიგარქი პირობითად და ჰქონდათ საკუთარი მედია საშუალება და კიდე რაღაცა და ნუ იმ ოთხი კრიტერიუმიდან რომელიც იმ კანონში არის ჩამოწერილი, სამს თუ აქ მოყოფილიო და შესაბამისად ის ექცეოდა ამ ოლიგარქის ქვეშ
და სამისად ეზღუდებოდა რაღაცები. კარპიტები გადმოკატებული, გადმოთარგმნილია უკრაინულიდან. ისტორია არის შემდეგი, რაც მოგვიყვნენ ბრიუსელში იმ ხალხმა, ვინც დაწერ შეფასებას, რომ სადაშორის ერთ-ერთი უცნაური ამბავი ის იყო, თუ აქამდე ამ პუნქტებზე როცა იყო საუბარი, თავარი თემა ყოველ იყო მართლმსაჯულების საკითხი, ეხლა იყო პირველად როდესაც გითხეს, რომ დეოლიგარქიზაციის პუნქტი არის ყველაზე მნიშვნელოვანი პუნქტიო. Და მათ შორის დეოლიგარქიზაციის პუნქტზე და მართლმსაჯულების პუნქტზე გითხრეს, რომ ეს ორი პუნქტი არის, რომელსაც დროში უნდა დააკვირდნენ, მათთვის არ იქნება მისაღები მხოლოდ და მხოლოდ რაღაც გაკონდრულებული ცვლილებები, არამედ პრაქტიკაში უნდა ნახონ, რომ ეს პუნქტები მუშაობს. Ანუ პრაქტიკაში უნდა დაინახონ დროის გარკვეულ პერიოდში, რომ მართლმსაჯულება მართლა გათავისუფლდა პოლიტიკური კონტროლიდან ერთის მხრივ და მეორის მხრივ ქვეყანაში აღარ არის ოლიგარქიული მართლობა ეძახიან ისინი, თუმცა ჩემს ერთი კაცის მართლობა და ერთი პარტიის მართლობა, მაგრამ ამას ახლა ასებით მნიშვნელობა ბარაკ როცი ტიპის მართლობა აღარ არის ქვეყანაში. ონდეს უნდა ნახონ დროში, მარტო კანონიკა უნდა შეიცვალოს და გითხეს, რომ იმდენი დრო გაუშავო უკვე ოცნებამ, როდესაც მას შემდეგ ეს 12 პუნქტი დაიდო, რომ საკმარისი დრო აღარ რჩება, ეხლა რომ ჩვენ დროში დავაკვირდეთო და ეს იქნება ერთ-ერთი მიზეზი მაღალი ალბათობით იმისა, რომ მომავალწის ბოლოსაც იქნება ნეგატიური შეფასება. კონკრეტულად დეოლიგარქიზაციის კანონპროექტზე გითხეს, რომ გადმოგიგზავნესო, ჩვენ უთხარით, რომ ეს არის უკრაინის კანონი და ეს არ არის საქართველოს კანონი და ჩვენ გვჭირდება კანონი, რომელიც ქართულ რეალობაზე იქნება მორგებული და არა რამდენიმე წლის წინ უკრაინაში რო რეალობა იყო იმ რეალობაზეო. რაზეც გითხეს, რომ არა, მაინც ამ კანონის მიღებას ვაპირებთო. მაშინ ჩვენ შევთავაზეთ, რომ კარგი, თუ ჩვენი არ გჯერა, გადააგზავნოთ ეს კანონპროექტი ვენეციის კომისიაში და ვენეციის კომისიიდან დაველოდოთ დასკვნას, როგორი იქნება. რაზეც დამცინავი და ამბუჩად ამგდები პასუხი მივიღეთ ქართული ოცნებისგან, რომ ეს კანონპროექტი უკრაინას უკვე აქ გადააგზავნოთ და მიიღეს უკვე ვენეციის კომისიიდან დადებითი შეფასებაო. ესე და ამაზე იყვნენ საკმაოდ გაღიზიანებული, გაბრაზებულები, კონკრეტულად ამ პუნქტზე, როდესაც იყო საუბარი, ამ დამოკიდებულების გამო, რაც ქართულმა ოცნებამ გამოაჩინა მათთან მიმართებაში, რომ უპატივცემულობა, არასერიოზობა და აბუჩად აგდება, ესე ემაიმუნებიან იმათ. და ოცხადია, შესაბამისად იქიდანაც რეაგირება იქნება სამწუხაროდ ისეთი, როგორიც იქნება. და სხვათა შორის, რომ განვიხილოთ დეოლიგარქიზაციის ის კანონი, რომელიც ამოქმედა უკვე უკრაინაში, იქ არის რამდენიმე პუნქტი, კრიტერიუმი, რასაც ადამიანი უნდა აკმაყოფილებდეს იმისთვის, რომ იყოს ოლიგარქი. აქ საუბარია იმაზე, რომ პოლიტიკურ ცხოვრებაში მონაწილეობდეს კონკრეტული სუბიექტი, მასობრივი ინფორმაციის საშუალებებზე ქონდეს მნიშვნელოვანი გავლენა, დიახ, მონოპოლია ბაზარზე და გარკვეული ეს ქონებრივი მდგომარეობა მისი. აი ამ კომპონენტების მიხედვითაც კი შეიძლება ითქვას, რომ ივანიშვილი სრულად აკმაყოფილებს, ხო, მას გავლენა აქვს როგორც მინიმუმ 15 საშუალებაზე, მის ქონებრივ მდგომარეობაზე აღარაფერს ვიტყვი. პოლიტიკური გავლენა აშკარაა, ანუ მაინც ივანიშვილი. მაგრამ მათო ფორმალური კავშირების დაჭერა იქნება მნიშვნელოვანი და ფორმალური კავშირების დაჭერა იქნება რთული. ანუ გავლენა მედია საშუალებებზე, ყონდი მედია საშუალებებზე, რაღაც რეალური მფლობელი იქნება სიტყვაზე, ვიღაცა რუხაძე, ხო, ირაკლი რუხაძე მე მგონი, ხო? მონოპოლია შეიძლება ქონდეს ბევრ რაღაცებზე, ისა, მაგრამ სიტყვაზე, მაგრამ იქ შეიძლება იყოს არა თვითონ, არამედ ვიღაც არის უჩა მამაცაშვილი შეიძლება აღმოჩნდეს ადა. ანუ პირდაპირი ფორმალური კავშირების დადგენა შეიძლება გართულდეს და ამიტომ იქნება პრობლემა. უკრაინაში კანონის მიღების შემთხვევაში, თქვენ მაგ შემთხვევაშიც კი, ანუ ჩვენ სხვა ტიპის კანონი გჭირდება, ჩემი აზრით. კანონი, სადაც სხვა რაღაცებზე დაარტყავს. აქ ხო სხვა ტიპის მართლობა გაკყავს, რაღაცა ბიზნეს პირადი ადიუტანტი ყავს პრემიერად, ორჯერ დანიშნული პრემიერად, ერთხელ დანიშნული გაგდებული და მერე კიდე დანიშნული ყავს, ადამიანები ყავს, შინაგან საქმეთა მინისტრად ყავს ადამიანი, რომელიც მანამდე დაცვის უფროსი იყო, ხო? სახელმწიფო დაცვის სამსახურის უფროსად ყავს, რომელიც ასევე დაცვის უფროსის მოადგილე იყო, პირადი მისი, ხო? უზენაეს სასამართლოში ერთ-ერთი თავი მაკონტროლებელი, ანუ ერთ-ერთი თავი სისხლისამართლის კოლეგიის თავმჯდომარე ყავს, მისი პირადი ადვოკატი თადუმაძე, ხო? დანარჩენ მეორე ნაწილში პირდაპირ კლანის ხალხია, რომელსაც სხვა გზით აკონტროლებს. სუსის უფროსი ყავს ადამიანი, რომელსაც მთელი კარიერა რო ნახო, ნამუშევარი რო დაიბადა და მუშაობა რო დაიწყო, მარტო ბურჯები, ელიტა ბურჯები და ქართული და ქართული მენეჯმენტი და ქართული ესეთი და ქართული ისეთი, მარტო ეგა გამოსება და უცებ ყავს სუსის უფროსად. ანუ ეგ არის, აქ სინამდვილეში კონტროლი ხდება, იმით რომ მისი პირადად ერთგული ადამიანები, რომელსაც კაცმარეცის როგორ ყავს მომული, რა ფინანსებით ეხმარება, რა საკეთებს, რა კავშირები აქვს კაცმარეცის, მაგ ვიღაცეები ყავს დასმული ყველა მართველ გოზე, იქ სადაც არის ძალაუფლების წერტილები, არის სუსის ნაგასაკეთა სამინისტრო, სახელმწიფო დაცვის სამსახური, პროკურატურა, უზენაეს სასამართლო და ამით აკონტროლებს ყველაფერს დანარჩენს, აღარ ჭირდება მანამდე თუ ჭირდებოდა სიტყვაზე, არ ვიცი, ჯანდაცვის მინისტრად, ასევე მისი რაღაცა პირადი ექიმი და პირადი სტომატოლოგი, ეხლა აღარ ჭირდება. ის ვიც არის, იმასაც ქართულა გამოვლილი, მაგრამ ნუ რაღაცა მიდილ საშუალო დონეზე იყო ქართულში. მაგრამ იქ აღარ ჭირდება, ანუ ამ რაღაცები შეუძლია უკვე აკონტროლოს. ხო, ამიტომ შენ ჭირდება კანონი, რომელიც ამ რეალობას მოერგება და არა იმას, რაც იყო უკრაინაში. უკრაინაში ეგ ერგება სიტყვაზე, პირობითად არის კალამოისკის, რომელსაც რაღაცა სფეროა კონტროლი, რაღაც სფეროს კონტროლი ყო პოლიტიკა.
ეს ჩარეული იყო, მონოპოლია ჰქონდა რაღაცისა, რაღაცა და იმას ისაკმაყოფილებს ამ კრიტერიუმებს. ჩვენ ეგ არ ჭირდება, ჩვენ ჭირდება სხვა რაღაცა. მაგრამ ამათ პოლიტიკური ნებაც არა აქვს და სულიც არა აქვს, რომ ეს გვითხრეს ბრიუსელში მათ შორის. რომ ვერ ხედავთ პოლიტიკურ ნებას, რომ იმათ მართლა უნდა ამ 12 პუნქტის შესრულება. ეს მათ შორის ეხებოდა დეოლიგარქიზაციის პუნქტსაც. და ეს პოლიტიკური ნება, რომ ვერ დაინახეს ევროპარლამენტარებმა, დამარცვლეთ თქვენს რას ნიშნავდა დეოლიგარქიზაცია? დევანიშვილიზაციას, დეპიძინიზაციას, ეს ძალიან ხმამაღლა გაისმა და პრინციპში ამას თარგმნაც არ სჭირდებოდა, ძალიან მარტივად ახსაქმელი იყო საქართველოს ხელისუფლებისთვის. ამ ფონზე იღებენ კანონს, რომელიც შეიძლება შეხოს ყველას ივანიშვილის გარდა. ამ შემთხვევაში რა თამაში თამაშობს ქართული ოცნება? ანუ ისინი ცდილობენ და მათი მთავარი მიზანია მოატყუონ ევროპა, როგორღაც გაასაღონ, რომ ეს პუნქტები შესრულებულია, თუ მათ არ სურთ ევროინტეგრაცია და ასეთი ღია ნაბიჯებით ისინი შორდებიან ევროპულ ოჯახს. მე გეტყვით ისინი როგორ უყურებენ ბრიუსელს? როგორ უყურებს ამას? ან მე როგორ ვაფასებ, ერთი არის, ჩეხო გაინტერესებსო საქართველოს მიიღოს სტატუსი, ხო? რომ ჩვენ წინ გადავდგათ ნაბიჯი და უფრო ახდა უახლოდეთ დასავლეთს და თავისუფალ სამყაროს და ევროპას და მათ შორის ბერჯერ თქვი ესეც და მე და გიორგი ვაშაძე ალდეს ფარგლებში, როცა წინაზეც ვიყავით ჩასული, წინაზე სანამ უარი თქვენობდა, მაშინ გაცემით გვიადვილდებოდა საუბარი ევროპელებთან. მაშინ ევროპელებს ეუბნებოდით, რომ მიუხედავად ყველაფრისა, მიუხედავად იმისა, რომ ეხა გვაქვს პრობლემები, ეგრეთ წოდებული backsliding of democracy, გვაქვს სუდი მთავრობა, ბევრი პრობლემებია მართლმსაჯულებაში, მაშინ ამაში ჩვენ აფხაზს ეუბნებოდით და ვარწმუნებდით, რომ ჩვენ მიუხედავად ამ ყველაფრისა მაინც გვეკუთვნის სტატუსი. იმიტომ რომ ჩვენ პირველებმა ვიომეთ, გასაგებია რომ დღეს არ გვაქვს, მაგრამ პირველებმა ვიომეთ და ჩვენ პირველთა დაში შეიძლება ვიომეთ თქვენ ნაკლებად დაგვიჯერეთ, რომ ჩვენი ბრალი არ იყო და რაღაც ორაზროვანი შეფასებები გაკეთა და ასე შემდეგ. ჩვენ რავი 10 წლეულები დავხარჯეთ იმაში, რომ მოვიდოდით თქვენსკენ და უამრავი რეფორმები გაკატარებული და ასე შემდეგ. მე რაღაცა და მაშინ ეს არგუმენტები ჭრიდა და მაშინ ჩვენ შევძელით, რომ ალდეს მიიღო რეზოლუცია მხარდამჭერი საქართველოსი. ეხლა იგივე არგუმენტებით, როდესაც დავდიოდით, ნაკლებად ჭრის. აღარ გისმენენ, ანუ კეუნები, რომ მაინც გვეკუთვნის და ეს არ არის მთავრობის, ეს არის ქართული ხალხისთვის და ამ ქვეყნისთვის და ჩვენ ბევრი რამე გავიღეთ ამისთვის და ასე შემდეგ. გეუნებია, რომ რავი 6 თვე გავიდეთ, რა თვეები გავიდა, გითხარით 12 პუნქტზე შესასრულება და არ არის ჯერჯერობით, ხა გასაგებია, რომ რაღაცა ხალხს უნდა, ვიცით, რომ 80% მომხრე არის ევროპის და ნატოსი და ასე შემდეგ, მაგრამ კონკრეტული რაღაცები გად გასაკეთებელი და არ ჩანს პოლიტიკური ნება, რომ ამას აკეთებდეს თქვენი მთავრობა. ეს არის სამწუხაროდ, როგორ უყურებენ ისინი, როგორ ხედავენ. რატო იქცევა ქართული ოცნება ესე და რატო არ ჩანს ეს პოლიტიკური ნება? ამაზე კონკრეტულ დიაგნოზს არ გეუნებია, მაგრამ გეუნებია, რომ ნებისმიერი ხელისუფლებისთვის ეს მოცემულობა იქნებოდა საჩუქარი. შენ გაქვს ქვეყანა, მართავ ქვეყანა, სადაც მოსახლეობის 80% იზახის უნდა ევროპა და ამ დროს გაქვს რაღაცა 12 პუნქტი, რომელსაც თუ შეასრულებ, იღებს სტატუს ისტორიულ ნაბიჯს გავ ქვეყნისთვის, ისტორიაში შედიხარ და გარდა მაგისა, რადგან ესე აახლოებ და ხალხს ესე უნდა ევროპა და შენ ამ ნაბიჯს გავ და აახლოებ ევროპას და სტატუსს იღებ, ეს რაღაცა წინაპირობა იმისი, რომ კიდე დათხე დარჩე დიდხანს ხელისუფლებას. თუ ხალხს გაუხარდება 80% იზახის უნდა ევროპა, შეასრულა ეს 12 პუნქტი და კიდე დაგიჭერენ ხალხს, ხო, ბუნებრივია ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ეს ესე იქნებოდაო. ამიტომ რატო არ არის პოლიტიკური ნება, რატო არ აკეთებენ ამასო, ჩვენ არ ვიცით, მაგრამ სავარაუდოდ რაღაცა სხვა ფაქტორებია მოქმედებაში. ამ ფრაზას ამობენ. რა არის ეს სხვა ფაქტორები მოქმედებაში? ას გულისხმობენ ამის განმარტებას არ იძლევიან, შეიძლება ჩათვალო რუსეთია, შეიძლება ჩათვალო რაღაცა სხვა რაღაცებია, ის რომ მაგათ ამ ძალაუფლება აინტერესებს. ხო, ისინი ხო არ ხა ბოლომდე მაინც საკმაოდ ესეთი გულახდილი საუბარი, როგორც ეხლა ქონდა, არ ქონია აქამდე, როცა ზედა დონეზე გაქვს შეხვედრები რაღაც ჩვენი პრემიერებსაც შეხვდით, ევროპარლამენტარებს შეხვდით, ყველას ველაპარაკებოდით რაღაც ჩვენ რაღაცებზე. ზედა დონეზე მაინც დიპლომატიური ენას რეზონანსი გამოიწვია. ხო, ისინი მაინც დიპლომატიური ენას ინარჩუნებენ, ხო? კი, ძალიან და ერთი ამბავი ქონდა ატეხილი პოსტივის და სახელმწიფო მედიას. იქ მაინც დიპლომატიური ენა არის და ისინი მაინც მოზომილები არიან. მაგრამ როცა ხვდები ამ საშუალო რგოლს, რომელიც უშუალოდ მუშაობს საქართველოს საკითხებზე და უშუალოდ ეს ხალხი არის, ვინც დაწერა ეს 12 პუნქტი, ვინც ეხა აკეთებს მონიტორინგს ამ 12 პუნქტის შესრულების და ვინც მომავალწელს დაწერ შეფასებას შევასრულებ თუ არა, ესენი გაცდებით გულახდილები არიან. ესეთი გულახდილი საუბარი მართლა არ ქონია არასოდეს, ანუ ღია ტექსტით მოვიდნენ მომზადებულები, ბლოკნოტები და პასტები, ჩამოწერილი ქონდათ პუნქტებად, რისი მოყოლაც უნდა და კითხეს თქვენ როგორ უყურებთ შექმნის სიტუაციასო, ჩვენ ცოტა ხანი აუხსენით წერაც მოყევი, რომ ეს პრობლემებია, ეს პრობლემები, მაგრამ მიუხედავთ ამისა ჩვენ მაინც გვეკუთვნის ეს სტატუსი და არ შეგვიძლია საქართველოს ხა ეს ისტორიული შანსი გამოტოვოს და რაღაცა და ამის შემდეგ მოგვისმინეს ოკეიო და მე დაიწყეს თვითონ ჩვენ აი ესე უყურებთ ამ სიტუაციასო, გითხეს რომ ძალიან დიდი ბოდიშია, რომ რაღაცა გულახდილები და გულწრფელები უნდა ვიყოთო რიგ საკითხებთან მიმართებაშიო, მაგრამ ეს არის რეალობაო და პუნქტებად, აი როგორც არის 12 პუნქტი, ესე პუნქტებად ჩამოყვანა თვითონ პუნქტზე ყველაფერი და გვაჩვენეს მოგვიყვანეს
strategia, როგორც ისინი როგორ ხედავენ ქართულ ოცნებას რა საკეთებს. Და გითხრათ სამ სტრატეგიას იყენებენო. Ერთი არის ის რომ ირჩევენო შესაძლებლად ისეთ პუნქტებს რომლებიც შედარებით ნაკლები პრობლემატურია მათთვისო, ნაკლები პრობლემატურია. ხო, ეს არის მაგალითად ეხა რაც გააკეთესო, ესენი რომ ერთი ამბავი რატახზე მეთეთრეთე პუნქტი შევასრულეთო, რომ სტრასბურგის სასამართლოს გადაწყვეტილებები უფრო მეტად იყოს გამოყენებული ქართული მოსამართლების მიერ. Procesul acto dazrului ombudsmenzeo nahot ragamo makedano da is punktebi romelis qolaze mishovaniao da esari deoligarkizatsia da martsajuleba da saarchino sistema amaze arafer arane progressi arario meore strategia aris is ro vaqrobao რაც ერთს შევასრულებ მეორე საათად. ხო, ამ შევასრულებ მეორე საათად რაღაცა და მესამე სტრატეგია არის რაც ადრე გამოიყენესო საფხურში, სანამ ეს პირველი უარი იქნებოდა. ეს არის როცა ჩვენ გასაგებად გითხრესო მაშინ რომ თქვენ ვინ გეკითხებათ, ჩვენ წავალ და ზემოთ უფროსებთან დავალაგებთო ანუ პოლიტიკურ დონეზე, იქო როგორ არის ესენი წერენ დასკოს, მე ამას გიხილავს ევროკომისია და მე საბოლოო გადაწყვეტებას იღებენ ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები, წევრი ქვეყნები, მოდი ესე ვთქვათ. Და მაშინაც ჩვენ უთხარითო რო არ გამოგივათ ეგ ამბავი, რასაც ჩვენ დავწერთ, მაგას გაიმეორებს ევროკომისია და იმაზე დაყნობით მიიღებენ გადაწყვეტებას ევროკავშირის წევრი ქვეყნებიო. მაშინ არ დაგვიჯერეს, მაგრამ ზუსტად ესე მოხდა. მომავალ წელს ბოლოსაც იგივე მოხდება ზუსტად. ეხაც ჩანს, რომ არ გვიჯერებენ და იგივე საპირებენ და მომავალ წელს ეგრე იქნება, ჩვენ რასაც დავწერთ, იმას წაიკითხავს ევროკომისია და იმას დაეყნობა შემდეგ დაეყნობიან ევროკავშირის წევრი ქვეყნების ლიდერები. და ერთი კითხვაც ძალიან საინტერესოა, ვენეციის კომისიაზე თქვენ აღნიშნეთ, რატომ აღარ გადაგზავნეთ, რომ უკრაინული მოდელი გადაგზავნეს. უკრაინული მოდელი უკვე იყო განხილული და მოწონებული, ანუ ყველაფერზე ფაქტობრივად ან უარია, ან უგულებელყოფა. გუშინ თქვენ გავცერეთ განცხადება გირჩიმედი თავისუფლებამ დრონ სტრატეგია აღმაშენებელმა, რომელიც პირობითად შეგვიძლია დავასათაუროთ 31 რატომ. ამ კითხვებზე თქვენ ნამდვილად ელოდებით პასუხს, ფიქრობთ რომ იყოს მართველი გუნდისგან, თუ ეს არის რიტორიკული კითხვები და უბრალოდ? არა, მაგ განცხადების ბოლოს პიესიც იყო მიწერი, სადაც წერია ჩვენ რეალურად პასუხს არ ველოდებით, მაგრამ ჩვენ ჩავთვალეთ, რომ მნიშვნელოვანია რაღაც კითხვის პასუხი გაეცეს რა. ჩვენ გვყავს საზოგადოების რაღაცა ნაწილი ყავს, რომელიც რაღაცა პოლიტიკისგან არის და რაღაცა ინდეფერენტული არადენოს თვალყოს ამ პოლიტიკას. რაღაც მომენტში ამ ხალხმა გაიღვიძა, როცა გაიგეს, რომ ევროპამ რაღაცაზე უარი გითხრა და რა მოხდა, რაზე გითხრეს უარი და გაიგეს, რომ აი თურმე რაღაცა შემდეგი ნაბიჯშება დაახლოების ყოფილიყო, კანდიდატის სტატუსი მიიღო და ევროპამ გითხრა უარი. და ამ ხალხს დღემდე ამ ხალხის რაღაც ნაწილს აქვს ილუზია, რომ ქართული ოცნება შეიძლება მართლა უცბად მუშაობდეს ამ 12 პუნქტის შესრულებაზე. მე ესეთ ხალხს ვაწყდები, ყოველდღურად ვაწყდები ხომ, რომ რაღაც კრიტიკოსს რომ იტყვია, ეს ხალხი ერებრო კაი მოიცა რა, აცადე რა, იქნებ რაღაცა გააკეთო რა, ჯერ ხო აქ დრო და იქნებ შეასრულო რა. ეს არის ერთი ნაწილი და ამ ხალხს გამოტოვებული აქვს თელის წინა პერიოდი, არიციან რამდენჯერ გადაგვაგდო უკვე ქართულმა ოცნებამ. არ ახსოვთ რომ ეს 12 ამ 12 პუნქტის საჭიროება გაჩნდა ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის გამო. ამ 10 წლის გამო გაჩნდა, თორე მანამდე ჩვენ მოწინავე ქვეყანა ვიყავით და მოლდოვა და უკრაინა მოგზდევდნენ. ძალიან წინ ვიყავით. ბევრად წინ ვიყავით. და არის რა, ის რომ 12 პუნქტის საჭიროება, შესრულების საჭიროება გაჩნდა, ეს ამ ხელისუფლების დამსახურება. არ ახსოვთ, რომ ეს ხელისუფლება შეკპირდა ივანიშვილი პირადად მათ შორის, რომ მაგალითად ბარიერს გააუქმებდა და ის დღემდე არ არის გაუქმებული. რომ ეს ბარიერი მათ შორის არის საკითხი ჩადებული იყო 19 აპრილის შეთანხმებაში, ეგეც არიციან. ანუ ბევრი რაღაცები არიციან, არიციან რამდენჯერ გადაგვაგდო ივანიშვილმა და ოცნება და იმედი აქვს, რომ შეიძლება ეხლა რაღაცები შეასრულონ. ანუ მან ხახმა უნდა იცოდე, რომ პრობლემები არსებობს და პრობლემები არის ეს, რომ ისინი სამდეში არასრულებენ. მეორე რაც არის, რაც ცხა პოსტები მოჭრა და უკუღმა გაუშალა და ის დაადასტურა ჯაფარიძემო რომ დასავლეთ ომში ჩართვა უნდა და სინამდვილეში ასე თქვი ეგ იყო რომ სინამდვილეში ომში ჩართვა კი არ ვინ ესენი ხო რა სყიდიან რომ დასავლეთ ჩვენ სტატუს არ გვაძლებენ იმიტომ რომ დასავლეთს უნდა რომ ომში ჩავერთოთ და ომში რომ არ ვერთვებით ამიტომ არ გვაძლებენ სტატუს რაღაც ეგეთ ბოდვაშია და ეს დააჯერეს ვიღაცებს რა და სინამდვილეში ამის ერთად ჩამოწერის შინაარსი ეგ იყო ჯერ ერთი ეს არის ის რაც ბრიუსელში მოვისმინეთ ჩვენ და ჩავინიშეთ და ჩამოვიტანეთ და ქართულ საზოგადოებას გავაცანეთ რა ესე უყურეს ბრიუსელი ამ პრობლემებს ხედავს და მეორე ეგ არის რომ სინამდვილეში ომი კი არა. აი ამის შესრულება უნდა, ანუ გეუბნებიან კონკრეტულად რა არის გასაკეთებელი. აქ ხედავენ პრობლემას, აქ ხედავენ, გეუბნები რა ამ პრობლემებს თუ მოაგვარებ, მაშინ იქნება სტატუსი. თუ არ იქნება, მაშინ რაც არ უნდა ჰაერში ახტე და გაიყვანო, არაფერი არ იქნება და რა სტატუსი არ იქნება. ძალიან დიდი მადლობა ზურა ჯაფარიძეს. ვესაუბრებოდით პირდაპირ ეთერში.